Mihail Saakashvili, sxvalindel processhi monatsileoba da sxdomaze dasrebis suruli aks. Amis shesakhab mesame prezidentis advokatma Shalva Khachapuridzem ganatskhada. Khval Tbilisi sakhalakos asamartloshi Saakashvili sashchelisgan gatavisuflebis an gadavadebis sakmeze meshvide procesi gaimarteba. Dagegmelia Ekim James Kobis gamokitva druis shesabamisat khvalvia dagegmeli tsentre empatiis khamzvanelis Mariam Jishkarianis gamokitvats. Divametshi chota khnis tsimevi da Giuli Alassania Ekim qopeba Nika Sajaia da is shemoqvetsdeba akhla pirdapir etashi. Teona Giuli Alassania ეს წუთია გამოვიდა Mihail Saakashvilis დაახლოებით 1 საათის განმავლობაში ნახულობდა. Მე ვეცდები რომ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ კომენტარი. მოგესალმებით. ქალბატონო Giuli, როგორც ცნობილია, Mihail Saakashvilis აქვს სურვილი ხვალინდელ პროცესს დაესწროს დარბაში. Თუ ქონიათ ამაზე ადვოკატმა განგვიცხადა, როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა? Პირველი კითხავს და როგორ ფიქრობთ, მოახერხებს თუ არა ეს ეტაპი? Ფიქრობ, რომ ვერა. Მე ფიქრობ, რომ ვერა და არ ვიცი საერთოდ კაცი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ ახალ თემაზე არ ვილაპარაკე, ჩვენ ძირითადად ჩვენ თემა იყო ბუბა ის პატაშვილი. Რა არის Saakashvili საგმელი ბაჭო, ხალხი და იგივე. Აი სა სათქმელი ძით რაღაცა ისეთი ისტორია გავიგე, რომელიც მე არ ვიცოდი. Ერთხელ როცა რუსთავში და არაერთხელ მოინახულა ბუბა მოგეხსენებათ, იქაც აქაც იქ რუსთავში ერთ-ერთი მისვლის დროს რომ ხალბატონო აღმოჩნდა ეს ჩაკეტილ სივრცეში და ადამიანს ხუთვა დაეწყო. Ესე იგი ამან თქვა რომ იმდენი ურტყი ფეხიო იმკარებსო რომ თითი მომტყდაო მაშინო, მაგრამ მაინც არ გაუღეს ეს ფანჯარა რომ რაღაც ჰაერი ჩაეზულ გაბატყოფ ადამიანს და ამიტომ შევწყვიტე შეხვედრაო. აი ესეთი ეპიზოდი ხო. Ну, გარდა ამისა ისიც ფაქტია რომ ჩვენთან რაღაც ხანდახან მიცვალებულები უფრო უყვართ ვიდრე ცოცხალი ადამიანები სამწუხაროდ ამ ადამიანს დიდი ხნის მანძილზე არ ჰქონდა საშუალება საკონცერტო დარბაზები არ ეძლებოდა ბუბა სხვათა შორის. ხალხის ძალის განცხადებასთან დაკავშირებით ხალბატონო გიული, ხალხის ძალის განცხადება რა ნიშნავს? ხელისუფლების ყოფილი წარმომადგენლების განცხადება რომ შესაძლებელია ერთი წუთით Mihail Saakashvilis ლიკვიდაციას დიდი ხანი არ ცდილობენ, ეს მოწამლაც ამიტომ მოხდა. დიახ, რა თქმა უნდა, ამას ცდილობენ, მაგრამ რაც შეეხება აი ამ პროგნოზებს, მე არ ამგონია რომ ეს ის ხალხია, რომელიც განსაკუთრებული ესეთ პროგნოზის ირების ნიჭი გამო. რატომ აკეთებენ ამ განცხადებას? თქვენ რას ფიქრობთ? რა შეფასებას დააკეთებით მის აი ამ განცხადებას, მათ ამ განცხადებებზე? რომ თითქოს Mihail Saakashvilitan, როგორ ფიქრობთ, რატომ გაკეთდა მაშინ ეს განცხადება? არ ვიცი, არ ვიცი. კარგით, როგორ ხნობს თავს ხეს მაშინებლად? Ну, ყველა ის თქვენ შვილს საშინ. Да им ამერიკელებს უქნებენ თიც როგორ ჩანს. Ამერიკელებს. Спасибо, თქვენ უსმენთ. Giuli Alassanias, მე ვეცდები რომ ასე ვთქვათ, წარმოგიდგინოთ შემდგომ უკვე ადვოკატების პოზიციაც, როგორც უკვე გითხარით, ეს იყო Giuli Alassanias პოზიცია, რომელიც თქვენ მოისმინეთ, მათ შორის ხალხის ძალის პასუხზე, რა შეეხება სასამართლო პროცესს, რომელიც ხვალ გამოიმართება, როგორც ადვოკატმა განგვიცხადა Mihail Saakashvili აქვს სურვილი მიიღოს ამ პროცესში მონაწილეობა უშუალოდ სასამართლო დარბაზში, თუმცა ეტაპირების უფლებას, როგორც წესი კლინიკა ვივა მედია არ გასცემს, გამომდინარე Mihail Saakashvilis ჯანმრთელობის მდგომარეობიდან, ასევე ადვოკატი აცხადებს, რომ ხვალდელ პროცესზე მას აქვს სურვილი გამოკითხოს ცენტრ ემპათიას ხელმძღვანელი, ამის შემდგომ არ არის გამორიცხული, დადგეს კიდევ ერთხელ შუა მდგომობა უშუალოდ სასჯელის გადავადებასთან დაკავშირებით და ადვოკატების ერთ-ერთი მთავარი შუა მდგომობა დაცვის მხარის ხვალდელ პროცესზე იქნება, რომ 1 საათი გამოიყოს მოწმეთა დაკითხვისთვის, როგორც დაცვის მხარისთვის, ასევე პენიტენციური სამსახურისთვის, რათა დროულად დასრულდეს სასამართლო პროცესები და მოსამართლემ მიიღოს გადაწყვეტილება. Saakashvilis სურვილი აქვს რომ დაესწროს სასამართლო პროცესს, ეს ერთი. მეორე ნახოთ მოიყვანენ თუ არა. დაკითხვით დავიწყებთ ბატონი კობის დაკითხვით, ნობელის პრემიის ლაურეატის დაკითხვით, რაც შეეხება შევთავაზეთ ახალ ფორმატ სასამართლოს, წინა პროცესის გაჟღერდა და ეხლაც კიდე გავაჟღერებთ, რომ დაცვის მხარე გამოიყენოს 1 საათი, ვთქვათ, მოწინააღმდეგე მხარემ მოიყენოს 1 საათი და მაქსიმუმ 2 საათში რომ მორჩეს თვითონ მოწმის დაკითხვა, იმიტომ რომ ამ ადამიანის სიცოცხლე საფრთხეშია და ამ პროცესების ასე უსასრულოდ გაგრძელება წარმოუდგენლად მიმაჩნია უკვე.
Ასეთია შეფასება, რომელიც იურისტების მხრიდან კეთდება რამდენიმე წუთში კლინიკავ ივამედში მოსულას და მიხეილ სააკაშვილის მონახულებას აპირებს მისი კიდევ ერთი ადვოკატი ვალერი გელბახიანი, რომელიც მედიისთვის შემდგომ გააკეთებს დამატებით კომენტარს. სასამართლო პროცესი მიხეილ სააკაშვილის ხვალ 11 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში გაიმართება.